დილამში დობის დაბრუნდით ისევეთში დაბრუნდით ძალიან საინტერესო თემით 6-დან 10 მაისის ჩათვლი თბილისის მოდის კვირეული გამართება საკუთარ ულამაზეს კოლექციებს ვარდების ბაღში წარადგენენ ქართველი დიზაინერები და წლის ყველაზე მნიშვნელოვანი მოდური ღონისძიების შესახებ სასაუბროთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სოფო მამარდაშვილი თბილისის მოდის კვირეულის ორგანიზატორი და დიზაინერები აკან ანიტაშვილი და ლექსო ახალკაციშვილი მოდის ახ მატერიას წარმომადგენელი და ჩვენ სტუდიაში ამასთანავე პატარა დეფილეც გამართება თუ შეიძლება რომ ესე ვთქვა ულამაზეს მოდელებთან ერთად რაც ყველაზე საინტერესოა და საყვარლები არიან შეხედა ულამაზე 60 და გამოწყობილები დილამშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ დილამშვიდობის ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის რომ პაუზის შემდეგ ბრუნდება წელს ფეშენ ვიკი იმიტომ რომ გარკვეული მიზეზების გამო შარშან არ ჩატარებულა რამდენად გაამართლებს ამ მოლოდინს მოლოდინი უფრო დიდია ვიდრე ტრადიციულად რადგან წყვეტის შემდეგ უნდა დაბრუნდეს ისევ მოგესალმებით ზუსტად 1 წლის მერე ბრუნდება თბილისის მოდის კვირეული შარშან აპრილის ბოლოს ჩატარდა ბოლო სეზონი სამწუხაროდ შემოდგომი სეზონი ჩავარდა გარკვეული მიზეზების გამო მაგრამ ახლა ძალიან მოხარულები ვართ რომ შეგვიძლია კლავ გამართოთ ეს ღონისძიება ძალიან დიდი მოლოდინი აქვთ დიზაინერებს მოდისფეროს წარმომადგენლებს უცხოო სტუმრებს ჩვენს ძალიან ველოდებით, იმიტომ რომ ძალიან გვაინტერესებს ახალი კოლექციების ნახვა, შეფასებები და ნახოთ, იმედია რომ ძალიან საინტერესო კვირეული გამოვა. ის რა მაინტერესებს? ნუ ეს გასაგებია რომ ქართული საქართველოსი მოღვაწე დიზაინერები იღებენ მონაწილეობას. ძალიან ბევრი დიზაინერი ყავს, ვინც საზღვარგარეთ წარმატებას პოვა, თუნდაც დევიდ კომა, ირაკლი ნასიძე და ასე შემდეგ. იქნებიან თუ არა ეს ადამიანები მიიღებენ თუ არა ამ ფეშენ ვიკში მონაწილეობას? არა, არ იღებენ ამ სეზონზე მონაწილეობას, იმიტომ რომ მათაც საკმაოდ დატვირთული გრაფიკი კი აქვთ არიან ბევრი არის კიდე დემნა გვასალია რომელიც წამყვან მოდის სახში მუშაობს დღესდღეობით და სამწუხაროდ არა მაგრამ იმედია შემომავალში მიიღებენ მონაწილეობას მაგრამ დღესდღეობით ქართველი დიზაინერები უკვე პროფესიონალები და რამდენიმე ახალი სახელიც გვეყოლება წელს 4 დიზაინერია ესეთი ასევე გვექნება დამწყები დიზაინერების კონკურსი და ტრადიციულად და ძალიან გვიხარია რომ ამ კონკურსში გამარჯვებულები შემდეგ უკვე როგორც პროფესიონალი დიზაინერები იღებენ მონაწილეობას და ძალიან რამდენიმე პრეცედენტი გვაქვს უკვე ლექსო იყო ჩვენი ნიუკამერების გამარჯვებული და უკვე წარმატებულად მუშაობს მოდის ახ მატერიაში და წელს წარადგენს უკვე საკუთარ კოლექციას არის მარიამ მახარაძე რომელიც გამოდის წელს პირველად უკვე სრულყოფილი კოლექციით მარიამ გვასალია რა ვიცი ძალიან ბევრი ახალი სახელია ხო აკა ტრადიციულად სულ მონაწილეობს თვირის მოდის კვირეულში და აქვს ყოველთვის არაჩვეულებრივი ძალიან ნაზი და ლამაზი კოლექციები. გარემოც შესაბამისად ძალიან ლამაზია, ძალიან ლამაზი იქნება, თან გაზაფხულია, თან ვარდობის თვე არის და მოკლედ ძალიან ველოდებით. აკა სხვადასხვას გადავტონ მოსობა მაგნიშნა რომ თქვენი კოლექცია არის ძალიან ფერადოვანი. ძალიან ფერადოვანი. ხო, ნათელი. როგორ არჩევთ აი მაგალითად ეს ზამთრის კოლექცია, როგორ არჩევთ ხოლმე? თუნდაც ამ ფერებს, ამ გადაწყვეტილებს როგორ იღებთ? მოგესალმებით. გადაწყვეტილებს არ ვიცი როგორ გითხრათ, ალბათ ეს ჩემშია, ჩემია ეს ფერები, იმიტომ რომ მე ვცდილობ რომ გაზაფხულზე, გაზაფხული ზაფხული და ზამთარიც იყოს ნათელი და ზამთარში ცოტათულია უფრო ალბათ რომ იმდენად ფერადი იყოს როგორც გაზაფხული. თუმცა მე ყოველთვის ვცდილობ რომ იყოს მეტად ფერადი და სასიამოვნო ფერები ვიდრე შავი და თუმცა შავიც ძალიან მიყვარს, მაგრამ ეს გეთხობათ რომ ძალიან გიყვარს. ვიყენებ ხოლმე, მაგრამ კოლექციებში ცდილობ რომ იყოს ადამიანებისთვის ეს ფერადი მისაღები გავხადო ესე ვთქვათ და აღიქვან როგორ შეიძლება რომ თუნდაც ამთარში იყოს ღია ფერის სამოსი შესაძლებელი აი მანიკენზე ერთ ცოცხალ და ერთ ეგრეთ წოდებულ პლასტმასის მანიკენზე არის წარმოდგენილი აკასანელამაზე ნამუშევარი და ხელი თუ შეიძლება ჩვენი ისინიც ვაჩვენოთ ჩვენ მოდელების ვაჩვენოთ და აკას ხელი დაგვიქნიეთ რომელი აკას არის მე ვხვდები რომელიც არის ხო ნანკა შეიძლება რომ გამოიარო და გაიარო შეიძლება ერთი წამით აბა მას მუსიკის გარეშე ხო არ გამოდის ხოლმე ხო არ შეიძლება ეს რაღაცეები ესე თუ ამ თემით ესე გაერთობოდი და ისიამოვნებოდი ესე მინი ფეშენ მიქს ვატარებ დღეს და
საყვარელი ხარ ნანკა. Всё, гайარე, гайპრანჭე. ძალიან ლამაზი. ძალიან. ნაზი. წადი. წადი ხაი. რა წახსანიშნავიო, კვე დიზაინერი უკვე თავისი სტილი და ხელწერი შეიძლება შეგიძლია იცნო უკვე და ძალიან და ძალიან ლამაზი ფერსაც შეიძლება. ან ფერსაც მას მეკეთ ჩემსგან ამოვიღებ. ეს აკას. რომელიც არის ძალიან მსუბუქი პირველ რიგში. ალბათ ძალიან ჰაეროვანი და ძალიან ლამაზი დიზაინის. ნამდვილად. ლექსოსთან გადავიდეთ, მოდი შეკითხვით. როგორც მატერიას წარმომადგენელი პირველად იღებთ ხო მონაწილეობას? კი, პირველად ვიღებ მონაწილეობას, თითქმის ერთი წელია რაც მატერიაში მუშაობ. ეს არის ჩემი პირველი დიდი კოლექცია, რომელიც თბილისი მოდის, რომელთაც პირველად წარსგები თბილისი მოდის კვირაულზე. ყოველთვის ვცდილობ, როდესაც კოლექციას ვაკეთებ, ამოვირჩიო რაღაც თემა და თემატურად ვიმუშაო და ჩემს ამოსე არის თემატური. ამ შემთხვევაში იდეა არის საქართველოში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, ოკუპირებული ტერიტორიები და მავთულხლართები და აი ამ თემის გარშემო ვტრიალებ და აი ამ თემით გავაკეთე კოლექცია. ძალიან საინტერესოა. მე ვიცი რა არის, მაგრამ მე ძალიან ხშირად მენახავს დიზაინერები რაღაც თავის კოსტიუმებს დეტალებს ხსნიან ხოლმე. შეგვიძლია რომ თქვენი კოსტიუმი, რომელი ორივე კოსტიუმი, რომელიც წარმოდგენილია დღეს ჩვენთან ორივე იქნება, ხო? ფეშენგზე ორივეს გამოიტანეთ. კი. შეიძლება რაღაც ისე პატარა მართულხლართების ვეღარ თქვი. ელემენტს უკვე ხედავთ, კამრათ არის გამოყენებული. კამრათ ეს არის მართული როგორც დეტალი და სიმბოლო შებოჭა. ხედავთ ხო? სარტყელს მართულხლართებით. და ხედავთ და სამაჯურს, აი მეორე კონკრეტულად. ეს პლასტიკო არჟანდეს. ანუ ეს კოსტიუმი ძირითადად დაცული იქნება მთელ კოლექციაში იგივე ფერები, ხო? ძირითადი ხაზი არის. რა შეეხება კოლექციის კოლორისტიკას, ეს არის შავი, ბეჟი და ნაცრისფერი. ნაცრისფერი, როგორც ხედავთ. ო, პრო ზამთრის ფერები, ხო? ეს არის ზამთრის ფერები და ანუ თემატურად შეეცადე რომ დატვირთული ყოფილიყო, ანუ შავი, როგორც სიმბოლური ფერი და სამკლავიერო. დაგა, გავუძოს უფრო, იქნება თუ არა მასტერ კლასები, ან რა თქმა უნდა, მინდა თქვენი ეთერითაც ვისარგებლო და ყოველს დაინტერესებულ ადამიანს მოუწოდო, რომ 7 და 8 მაის თბილისის მერიის მხარდაჭერით ტარდება ეს მასტერ კლასები. სასტუმროში ჰოლიდეინი 11-ზე და 1 საათზე ორ-ორი მასტერ კლასი იქნება დღეში. მოგახსენებთ, ჩამოდიან ფეშენ კონსულტანტები მილანიდან, ეს არის ჯანი ფონტანა და სერენა ტოფეტი და სამომავლო ტენდენციებზე ფეშენ მარკეტინგზე, ასევე ჩამოდის სტაილ დიუმონდის ჟურნალისტი, რომელიც მუშაობს სტრიტ სტაილზე, კონკრეტულ თემაზე და აი ფეშენ ჟურნალისტიკა და ფოტოგრაფია ძალიან საინტერესო თემებია და ჩვენ სულ აღნიშნავთ, რომ თბილისის მოდის კვირეული, რაც იყო პარალელურ რეჟიმში ვითარდებით ორგანიზატორების, დიზაინერების, ჟურნალისტების, ბლოგერების, ფოტოგრაფების და ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ყოველ სეზონზე ბევრად უფრო დახვეწილი, უკვე საერთაშორისო სტანდარტებთან მიახლოვებული სეზონური კოლექციები, რაც თავიდან ცოტა დარღვეული იყო. ძალიან დიდი ამბები გველოდება ფეშენ. ნამდვილად ძალიან დიდი ამბები გველოდება. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს მხარდამჭერებს, იმიტომ რომ ძალიან ცოტანი არიან. ხო, ეს არის Image Academy-ა ნატალი, რომელიც იზრუნებს მოდელების გარეგნობაზე. ეს არის მერია, როგორც აღნიშნე, ეს არის საავტრო სახლი გოლეთიანი, რომელიც წარადგენს Android-ის Nokia X და გუშინ სპონტანურად გადაწყვიტა, რომ გათამაშება მოაწყონ ჟურნალისტებს. ორმაგა საინტერესო იქნება დამწესა საზოგადოებისთვის. საინტერესო ვინ გახსნის ფეშენ ვიქს, ვინ იქნება პირველი დიზაინი? Fashion Week-ს გახსნის ატელი კიკალა. და იცით რა, გახსნა დახურვას ეს დიდ მნიშვნელობას არ მეტყველებს არაფერი, იმიტომ რომ პირველ დღეს იქნება ორი ჩვენება, ყოველ დღე იქნება 3-3 4-4 ჩვენება. შესაბამისად ძალიან საინტერესო, რამდენიმე დიზაინერი აკეთებს ალტერნატიულ ლოკაციაში, ანუ სხვა დარბაზებში სამი დიზაინერი. ეს მათი მოთხოვნაა. ეს არის მათი, ანუ თვითონ, ხო, თვითონ ირჩევენ სივრცეს და თვითონ აკეთებენ. იცი რა არის საინტერესო, წინა ფეშენ უკეს ესტუბრა რობერტო კავალი.
პირველ ფეშენ. პირველ ფეშენ იქს, აი წელს ვინ იქნება ეს საპატიო? ეს ცნობადი სახე განსაკუთრებულად არის ვინმე? იცით რა, ცნობადი სახე ხარ ის საერთაშორისო გამოცემ, ან ესეთი ფეისი არა, მაგრამ იგივე ჯანი ფონტანა, რომელიც ვახსენე ევროპაში არის აღიარებული ფეშენ აიკონი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია დიზაინერებისთვის კონკრეტულად, რადგან შეაფასებენ მათ ნამუშევრებს. ეს სტილის დამამკვიდრებელი, ასე ვთქვა, ფეშენ კონსულტანტია და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ფიგურაა ამ სფეროში. მაგრამ აი ესეთი ფეისი ცნობილი სამწუხაროდ წელს არ იქნება, მაგრამ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო გამოცემები, ისეთი როგორც არის Vogue Official, Bureau 24, აზერბაიჯანული ნარგიზი უკვე შემოვიდა ქართულ ბაზარზე, Style du Monde ვახსენე და რა ვიცი, ძალიან საინტერესო სტუმრებიც გვეყოლება, საინტერესო კოლექციები გვექნება და იმედია საზოგადოებაც ისე. მოდები კოლექციას დავუბრუნდით ახლა ეს. ხო, შენ იმდენად მოგეწონა, მეც ნამდვილად ძალიან ლამაზი ტანის ამოსია და ამიტომ ძალიან გვაინტერესებს ჩვენ ხშირ შემთხვევაში, ხანდახან ხდება ხოლმე ისე, რომ ვთქვათ, ფეხსაცმელი აკა შემთხვევაში უკვე მივხვდებოდით, რომ სხვა დიზაინერის არის, ვთქვათ, კოსტიუმები სხვა დიზაინერის შექმნილი. რამდენად აქტუალურია, ვთქვათ, აქსესუარები თქვენთან ფეხსაცმლის თემა, აკასთან თქვენივე ფეხსაცმელია, ხო, გამოყენებული ყველა კოსტიუმთან. კი, ჩემთან ფეხსაცმელი ჩემი, ანუ მე ვაწარმოებ, ესე ვთქვათ, ჩემ ფეხსაცმელს და ყოველ სეზონზე ვაკეთებ ახალს. რამდენ დატვირთული არის ხოლმე თქვენი კოსტიუმები, თუნდაც აქსესუარები და იქნება თუ არა წლევანდელ ფეშენები? აქსესუარებზე ესე ნაკლებად მუშაობ, თუმცა ხელნაკეთია, ნაკარგებს ვაქცევ ძალიან დიდ ყურადღებას და მომწონს. თვითონ იმდენად ისეთი კოსტიუმია დატვირთული, ვთქვათ, თვლებით, მარგალიტებით, რომ შეიძლება იმდენად აღასაზიაროს. ეს თემა არის ამჯერად ოპერა და ოპერის ირგვლივ ტრიალებ და ნაკარგები ხელით ბევრი არის ძალიან ნამუშევარი. ასევე ხელით გაკეთებული ფეხსაცმელი ყოველ სეზონზე ვთავაზობ ახალს ჩემ მომხმარებელს და მაყურებელს. და აი ეს არის ჩემი აქცია. რა მაინტერესებს? ხა რა კარგად ჩავერდი, გიჟდები ეს თემებზე. ქალბატონო, მოსობა მახსენდა ტენდენციები. აი თქვენ შემთხვევაში, თუნდაც ხდებით და ქრით კოლექციას, თუნდაც რაიმე კოსტიუმს, აი ტენდენციებს ითვალისწინებთ? თუ თქვენ როგორც გნებავთ, თქვენ როგორც მოგწონთ, აი ესე ხდება ამ ყველაფრის შექმნა. როდესაც ვაკეთებ ანუ კაფსულურ კოლექციებს მაღაზიისთვის, რომელიც როგორც კოლექციებს კაფსულურ, ანუ ხუთ ერთეულს მაღაზიისთვის გასაყიდათ, მაგ შემთხვევაში ვითვალისწინებ ტენდენციებს და როდესაც ანუ დიდ კოლექციებს ვაკეთებ, გადავწყვიტე რომ ტენდენციები ნაკლებად გამეთვალისწინებინა და თემატურად გამეკეთებინა თავიდან ბოლომდე კოლექცია. აკა თქვენ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ვითვალისწინებ ალბათ ეს ისედაც ესე ხდება, რომ მიყვები გარკვეულწილად ამ ტენდენციებს. მაგრამ მაინც სტილი ყოველთვის იგრძნობა, რომ არ იცვლება და ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემ სტილს არ გადავუყვიო და მოარგოთ ეს ტენდენციები. რა თქმა უნდა, კი. აღნიშნეთ ჩვენ, რომ ძალიან ბევრი დღეს უკვე წარმატებული დიზაინერები აღმოაჩინა თავის დროზე დამწყები დიზაინერების და სამხატვრო აკადემიის სტუდენტების სახით ფეშენ ვიკმა. საინტერესოა დღეს რამდენად იმედის მომცემი ახალგაზრდები არიან, რომლებიც უკვე 6-დან 10 მაისამდე წარადგენენ საკუთარ ნამუშევრებს. ძალიან იმედის მომცემი, სამხატვრო აკადემია აღნიშნეთ და ამ აკადემიის მხარდაჭერით არის ეს ნიუკამერების კონკურსი. ძალიან გვეხმარ, იმიტომ რომ 90% დამწყები დიზაინერების მოდიან აკადემიიდან, ეს არიან დამამთავრებელი კურსის სტუდენტები, მაგისტრანტები. და ძალიან დიდი, აი ყველა აღნიშნავს, ყველა სტუმარი და ყველა შემფასებელი, რომ ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს, აი კრეატივის, ნიჭის და აი მონაცემების თვალსაზრისით და აი ამ ძალიან გვინდა, რომ ეს სფერო განვითარდეს, რომ ამ ადამიანებს მიეცეთ თავისი თავის გამოჩენის და რაღაც საერთაშორისო ბაზარზე დამკვიდრების საშუალება. მაშინ თუ გვაქვს კრეატივი, თუ გვაქვს ამის შესაძლებლობა, ვიცით გზა. ცოტა განათლებას და წარმატება გისურვოთ ამ დიდ გეგმებში და რა თქმა უნდა საუკეთესო შეფასებებს უსურვებთ ორივე თქვენგან ის კოლექციას დაწუნებულებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. და ძალიან დიდი მადლობა მოდელებს, რა თქმა უნდა, ჩვენ კი უნდა დავემშვიდოთ. მოდელები არაჩეულებრივი. ბიჭებო, დაში დავკარ ჩვენ მოდელებს არ მოგეწონა? უხ, ჩვენ კი უნდა დავემშვიდოთ. და ჩვენს მაყურებლებს საუკეთესო სურვილები, ჩვენ ხოლმე შეხვდები ჩვენს მაყურებლებს. არ ვიცი, შეიძლება შეხვდე, შეიძლება არა. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დროებით კარგად იყავით.